წავიდა რა. ვიღბალი ჩვენსკენ, ღმერთის ჩვენსკენ, რა თქმა უნდა. ვიგებთ გოლდერტი ჩვენ, ვაგებთ მაინც გოლდერტი ჩვენ. ერთის დედაცვად. ა 412 ჩემი საყვარელი წობა, просто დააცვარი მაგარი რთული. ავიდა აბა. აბა, კრისტიანო, ეხა ნახე, ლეგენდები, სულ ტოტი. ვის ხდები? რეალიც. მაგრამ მაგარი გუნდი, სონი მბაპე. ნახოთ რა, მე მარი გუნდი. აბა, წავიდა. აი, ხოლმე. მარე გმარე. ო სოკრატეს რატო აწეს? მოხშენ. ა ვაჭრი. ე. Кисерингалит. А, ну. Ну, гадаоба, ра, 2 штанга упе, ра. Опа! Марега, апара. Браво, марега, нахе, рада. Ура, гатена. Ара, ара.
Arina. Ora moisro. Wow, that's what she got at home. Read out, please. Opa! Ორი თნოლი და გოლზე ერთი! აბა რა, დარეიჯა, აბა რა, აუ ძლივს! გოლზე ერთი ჩვენია! ძლივს, დარ... ხო არეიჯებ, თუ არ არეიჯებ? არ არეიჯებ, თუ არ არეიჯებ? არეიჯებ? არ არეიჯებ? Alright, it's okay. Alright. Oh, რა გაიტანა? The referee has indicated there will be a minute. 2 minutes at the time. Ау, квадрат. А, цвенди. Sorry, ma. Metki. Kilocal Nikos. Ara. Da, da, vitro. Opa. არ დაარე თურქი რას დაგირეიჯებს. აუ, აი ეს. რა შუდა, აი რა დროს ისაც. ერთი გოლის და დაარეჯეს. აი გოლამის და ჩარიმ, ბიჭო, ჩარიმ. ო, ჩემი დედა სპიცა.
ხვი ბრო არის? არა. აი ნაბა შენიც. ეხა ყველაზე მაგარი შუქი რო წავიდე, ჩემ ყვილს გაიგებთ მთელ საქართველოში. ვა, ნაჭყებაც აქ. ოპა. აი ეს თუ გოლია ჩანდრა. ენალი ბიჭო. ენალი დამდო. რა კაცი, ენალი დამდო. ბიჭო, ენალი დამდო. ეს სადა? აქი დამდო. ენალი დამდო. ბიჭო, ენალი დამდო. ხო, ახლა. აი, ი ბატონო გინდა უჩეთა, ბატონო. Penalty out. La penalty out. Марегас ихла. Вечки пеналио, чеми. Вара, бичо, Сократес, ра. Эга. Фу, давич. Ба пенали дам. Или да пауза. Со, მოვიგეთ? აი ეს თურქი არ გა. არ შანსი არა, ეს არ გა. გამო 0.0001%. გავაკეთებ. ეს შანსი არა. ჯიჯი, გაიხარ, გაიხარ. მაგებად იბრო. აი, ბიჭო, აი მარსელო დღეს იგონებს რაღაცებს რა. იგონებს რა.
Marcelo იგონებს რაღაც. Trap ის ქნაჩ. გამყიდა. ხოდილებია მარი და მარი გადაიდა რა ასა ოიოიოი სო გოლდ ერთი ჩვენია აბა რა აი ძლივს რა ამდენი ვეწვალე 4-ჯერ 19 მოვიგე გუშინ 12-დან 2 და აბა რა გოლდ ერთი ჩვენია გილოცავთ აია ჩვენთვის წარმატება გოლდ ერთში არასდროს არ გავსულოთ 19-ში და აი წელს FIFA 19-ში აი ამ დღეს რა რიცხვია გავედით gold 1-ში გავედით ბრავ ნაღდათ ვერ წარმოვიდგენდი დღეს გული ამიცრუდა ხო ხდებით რა თემაც არის და გავედით gold 1-ში გავედით გილოცავთ კიდევ ერთხელ თქვენს იმიტომ რომ აი ესე მამხნევებდით და მოდი აი ესე top screen-ოთ გას ოპა გილოცა გაიხარე ვახ ბიჭო FIFA შენი არასწორი ბიჭო როგორ ბიჭო აი ნუ კაროჩი მაიცა ახაც არის ასრულდა ოცნება მაგრამ დაკარი არ ჩავთო მოგროთო ხარო კოპირაიტი არ დამოწეს 29 20 10 გავსპამოთ #20 10 20 ვახ ჩემი ა სტრიმი იქნება ჯერ ერთი 10 წუთი ისე მე არ გავალ შანსი რა ა ელიტი ოპა მორჩ 30-დან ნახეთ ალბათ 20 მოვიგე მიუხედავად დღეს არ ვიცი რა გეიმპლეი იყო საშინელება იყო რა და მაინც გოლდერტი დაიდო 50000 აჰა აი ხა ნახეთ ნუ ღმერთ მაგას რო კაი დააგოს ეხლა ვის ვეჯინები ეხლა ნიკოლოსო და არასწორად იქცევი ორი ჯუმბორერ ფლეირს პაკი ორი ფლეირ პიკი და ეგა რა ჯიგრები ხო ფუ აი მარეგას წყალობით. ო, მარეგა მაგარია, ბიჭო ხარ. აია, ძმაო რა, გავედით რა. ოპა, აი ეს უნდა გადავიო კიდე დაფრინავით. ნუ, ელიცა. ნუ, გოლდერტი კაი. გოლდი, ნუ, მარა მაინც ვიტყვი რომ გოლდორის პაკები უფრო მომწონს ვიდრე ამის. ნუ, ნახოთ რა. ბოლო პენლები რო იყო იქ თამაშის დადები რომელ უბაში ცხოვრობს აი დუმო თუ არ არის ორთა ჭალაში გერარა ჰერ მოგასწარი მოკლედ დავასრულოთ და არ ვიცი ჯიგრები ხართ კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ეს პორტი არის კი, ნუ ახლა FIFA აცენზურებს სერვერებზე, მაგრამ ეს FIFA რო არა, ჩვენ ერთმანეთს ვერ გავიცნობდით და ნუ ეს კვირა ძალიან წარმატებული იყო. ნუ იქ ბრიტანელის ვიდეოში გამოჩდი იქ რაღაც, ნუ თემა მაინც რა საქართველოსის იდეალურია. ბევრ რაღაცასაც დაესვა წერტილი, რომ გვიყურებენ, აგერ უცხოელებს წერენ და ასე შემდეგ. ძალიან მაგარია. და რა ვიცი, ნუ თქვენზე უკომენტაროთ რა, მაგარი კომენტი მყავხართ და თქვენი იმედი მაქვს ყველაფერში აბსოლუტურად აი ესე მამხნევებდით, იმიტომ რომ დიდი მნიშვნელობა აქვს რომ გამხნევებს ფსიქოლოგიურადაც აი ესე ნუ თამაშის დროს რო ვთამაშობდი, ანუ თან თვალი მაინც მეპარებოდა მეთქი რა ხდება, წკა მიდი ნიკოლოს რაღაც და
შეუძახებდი რომ მიდი ჰა რა და მეც ჩემ იმაში ვიყავ სტიქიაში ბალახი ვირტუალური რამე გაიქეცი მარეგ გაიტანე და რაღაცა რა და ეგ თემა იყო რა და ავი ეს დასაწყისი მე ვთქვი რომ დასაწყისი არი მეთქი 10000 და ეხა 15000 უკვე მეორე საფეხურზე გადავედი და ესე ნენელა წინ და წინ წავალთ უეჭველი აი ესე გამომყევით ბოლომდე გავატრაკოთ ასე ვთქვათ რა და რა ვიცი ვცდილობ რომ აი ეს კონტენტი რაც მაქვს ალბათ წურავ ბოლომდე რა აი პაკო ოპენინგია დრაფტია კლოზის სისტემა ინვესტიცია ის ეს ნუ ეს ويكენდ ლიგა ყველაფერი რა ვი ცალკე რა გამოც ყველაფერი აი შე აი რო შევაერთოთ გონი იდეალური არის და რა ვიც აი ესე მიფასდება რა და კიდევ ერთხელ თქვენ მადლობა მოკლედ ეს კვირა იყო მართლა ძალიან მაგარი წარმატებული ყველანაირად რა ვიცი რა აი ესე შეუბეროთ მოკლედ ბევრი რო აღარ ვილაპარაკო რა და რა მიხარია რომ აი ესეთი მაგარი ხალხი მყავს გვერდში და მამხნევებს და გახსოთ ის პირველი ვიდეო რო რატო გამოვჩთი რომ აი ეს თემა მომეხოდა რა ეს FIFA-ს community საქართველოსში და გამომდის რა და მაგათ მიხარია რა მოკლედ დიდი მადლობა ამ კვირას ვინც დაადონატა ვინც დაალაიქა ვინც გამოიწერა ვისაც ჩემი დანახვა უხარია ხოლმე სტრიმებზე და რა ვიცი გეხვევით კოცნით და მოკლედ ხუჩაბაც შეუბეროთ რა ხუჩაბაც ისევ თავიდან ვიწყებთ და ნუ იმედია რამეს დააგდებს რა მოკლედ ტკბილი ძილი და რა ვიცი მშვიდობიან საღამოს გისურვებთ აბა კარგი Thank you.